მობრძანდით ჩემთან ყველა შეწურნებული და დატვირთული და მე მოგასვენებთ თქვენ. ანუ ეს იმას ნიშნავს ეხა რომ განუმარტოთ, რო ახსნათ. იესო გვეუბნება ამ სიტყვებით, რომ ეს არის იესოს, ანუ მოწვევა ყველასთვის, ვინც გადაღლილია ცხოვრების რთულეებით და გვეუბნება, რომ მასთან მისვლით ჩვენ სულიერად განვიტვირთებით და შვებას ვიგრძნობთ ჩვენში და როცა თავს მარტო და დაუძლურებულად გრძნობთ, ანუ იესოსთან მივლინება ჩვენი მშვიდობის წყარო იქნება. აი ეს არის ახსნა.